ლარი დოლარისა და ევროს მიმართ გაუფასურებას განაგრძობს რამდენიმე წუთში გაუფასურების მიზეზებზე საზოგადოება და ბანკების ანალიტიკოსთან გივი ადეიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. საქართველოში დეპოზიტების დაზღვევის ფონდი დაფუძნდა ფონდის საბჭოს წევრებს შორის ეკონომიკის მინისტრი გიორგი გახარია, ფინანსთა მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე არიან სრულად რამდენიმე წუთში. გარემოს დაცვის სამინისტრო ტყის კოდექსის საბოლოო პროექტს ორ კვირაში გაასაჯაროებს კანონპროექტის დეტალები საქმის კურსში. საღამო მშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენთვის მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. ლარი დოლარისა და ევროს მიმართ გაუფასურებას განაგრძობს 6 სექტემბრისთვის 1 ამერიკული დოლარის ოფიციალური კურსი 2 ლარი და 59 თეთრია, ევრო კი 2 ლარი და 96 თეთრი ეღირება ეროვნული ბანკის მონაცემებით. ლარი დოლარის მიმართ 4.24 მიასედი თეთრით გაუფასურდა, ევროს მიმართ კი 4.85 მიასედი თეთრით. სულ რამდენიმე წუთში ამ თემაზე სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს, თუმცა მანამდე გადავხედოთ დღის სიახლეებს. საკმაოდ საინტერესო თემა გაიხსნა დღეს საქმის კურსის შუადღის გამოშვებაში, ახალი რეგულაცია და გადასახადი ბიზნეს, კონკრეტულად მეფრინველეებს, რომლებსაც ფორმა 2-ის მისაღებად ერთ ქათამზე 5 თეთრის გადახდა მოუწევთ. 5 თეთრი ასე ცალკე ცოტაა დამეთანხმებით, მაგრამ საერთო მოცულობიდან გამომდინარე, 1 წლის განმავლობაში ახალი გადასახადი დაახლოებით 600,000 ლარამდე ადის. ინფორმაციისთვის მეფრინველეები ბოლო პერიოდში თեղიგეს გათავისუფლებას ითხოვდნენ, ეს ჩვენ მაყურებელმა კარგად იცის, ჩვენ ეს თემა არაერთხელ გავაშუქეთ და საკმაოდ აქტიურად. ამასობაში კი ახალი ვალდებულება მიიღეს. უარყოფითმა შეფასებამ და მოლოდინებმაც პრინციპში მათი მხრიდან არ დააყოვნა. ელენა გოგბერაშვილის სიუჟეტს მოგვიანებით ვნახავთ, მაგრამ საბოლოოდ რა შედეგზე გავალთ, ამას უკვე დრო გვიჩვენებს. მეფრინველეების ნეგატიური მოლოდინის საპირწონედ კარგი მოლოდინი აქვს დევი ხეჩინაშვილს, რომელიც სადაზღვევო ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარეა. მისი შეფასებით სადაზღვევო ბაზრის გამოცოცხლებისა და გაძლიერებისთვის სახელმწიფო მუშაობა დაიწყო. დევი ხეჩინაშვილის თქმით, მთავარი იყოს მაღალი ტემპი, თორემ ნება რომ არსებობს ეს გამოჩნდა. როგორც ლიდერმა ამ ქვეყნის ბევრი წლის თავზე, ეს მარტო ამ მთავრობას არ მაკლაპარაკი, მთავრობებმა ბევრი ხალხი თქვა, რომ ჭირდება სადაზღვევო ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ჩვენი საქმიანობა უფრო ეფექტური და სტაბილური გავხადოთ. ტემპი გვინდა, ჩვენ მართლა იმედით ვუყურებთ ახლა აი ამ პროცესებს, რომელიც ვითარდება, ფაქტობრივად ბოლო 3 თვეა. კიდევ უფრო პოზიტიური მოლოდინები გამოთქვა დღეს ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ. იმედი გვაქვს წლის ბოლომდე ეკონომიკაში უფრო მაღალ შედეგზე გავალთ, ვიდრე დაგეგმილი იყო, განაცხადა ნინო ჯავახაძემ. მისი განმარტებით 2017 წლის ივლისში ეკონომიკური ზრდა 3.8% იყო, ხოლო წინასწარი მონაცემებით 7 თვეში საშუალო ეკონომიკურმა ზრდამ 4.4% შეადგინა. ამასთან დღევანდელ პრესკონფერენციაზე მინისტრის მოადგილემ ყურადღება დასაქმების მაჩვენებელზე და საერთაშორისო ვიზიტორებზე შეაჩერა. დაგეგმილი არის 4% საქართველოს მთავრობის მიერ 2017 წლისთვის. ჯერჯერობით და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე ეს პოზიტიური ტენდენცია შენარჩუნდება და ჩვენ გავალთ უფრო მაღალ მაჩვენებელზე, ვიდრე წინასწარ არის დაგეგმილი. ამისთვის არსებობს ყველა წინაპირობა. ასევე მნიშვნელოვანი გაუმჯობესების მაჩვენებლები გვაქვს დასაქმების კუთხით. ნელ-ნელა საქართველოს ეკონომიკაში შეინიშნება გაჯანსაღების ტენდენცია, რის მაჩვენებელიც ის არის, რომ დასაქმებულებში დაქირავებით დასაქმებულების წილი იზრდება, ხოლო თვით დასაქმებულების წილი შესაბამისად ნელ-ნელა იკლებს. პოზიტიურ მოლოდინებზე ისაუბრა დღეს EBRD-მაც, ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი. მომდევნო წლებში საქართველოში ეკონომიკური ზრდის დაჩქარებას ელოდება. განცხადება EBRD-ის პრეზიდენტმა გააკეთა. სერ სუმა ჩაკრაბატმა დღეს ფინანსებზე ხელმისაწვდომობაზე ისაუბრა. მისი განმარტებით, იმისთვის რომ ბიზნესი კონკურენტუნარიანი გახდეს და ისეთ ბაზრებზე შევიდეს, როგორც მაგალითად ევროკავშირია, მათ ფინანსებზე მარტივი წვდომა სჭირდებათ. საქართველოს ეკონომიკა საკმაოდ სწრაფად ვითარდება. მომავალ წლებში კი გვჯერა, რომ ზრდა მეტი იქნება. საქართველოში ბიზნესის გამოწვევა ადგილობრივ ვალუტაში დაფინანსებაზე წვდომაა. მცირე და საშუალო ბიზნესისთვის უცხოურ ვალუტაში სესხება რისკია. საკრედიტო ხაზი სწორედ ამიტომაა კარგი შესაძლებლობა. ის ნაკლებად რისკიანია, რადგან ადგილობრივ ვალუტაშია. ძალიან მომწონს ქართული მოდა. გონი საყიდლებზე საქართველოში უნდა დავიწყოს სიარული ან ქართული პროდუქცია ბრიტანეთში შევიძინო. დღის სხვა ამბებს გაგაცნობთ. საპენსიო რეფორმის შესახებ კანონპროექტი საჯარო თვის ბოლოს გახდება. ამის შესახებ განცხადება დღეს ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ნინო ჯავახაძემ გააკეთა. მისი თქმით, საპენსიო რეფორმის შესახებ კანონპროექტი საჯარო თვის ბოლოს იქნება. მისივე თქმით, იმ დიდი ინტერესიდან გამომდინარე, რაც ამ რეფორმის გარშემოა, სამინისტრო სურს, რომ ყველა კითხვას სათანადო პასუხი გაეცეს.
ჩემი ოპტიმისტური ვარაუდით ჩვენ ამ თვის ბოლოს ვაპირებთ რომ საჯაროდ გამოვაქვეყნოთ ეს კანონი. ეს იქნება სწორი ჩვენი აზრით რეფორმის მასშტაბურობიდან გამომდინარე რომ ყველამ იხილოს რა არის ეს კანონ პროექტი. ანუ ესეთი რამე მაცნეზე კი ქვეყნდება ხოლმე მოგეხსენებათ, მაგრამ აი ესე რომ მასშტაბურებს ჩვენ ესე განვიხილოთ, ანუ ამ რეფორმის გარშემო დიდი ხმაური არის და გვინდა რომ ყველა კითხვა რაც არსებობს აქედანვე დავფიქროთ. შესაბამისად ვფიქრობ რომ თვის ბოლოს გამოვაქვეყნოთ კანონ პროექტი, მივიღოთ კომენტარები, აქვე გეტყვით რომ ერთი რაუნდი შეხვედრების ჩვენ გვაქვს უკვე ჩატარებული ბიზნეს ასოციაციებთან, ბანკების ასოციაციებთან, მცირე საშუალო მეწარმეთა ასოციაციებთან, ანუ ასე ვთქვათ, კერძო სექტორთან ეს რეფორმა გვაქვს გავლილი. რა თქმა უნდა, ეს იყო off the record შეხვედრა, ანუ არ იყო ჩაწერილი, იმიტომ რომ სამუშაო შეხვედრა იყო და ახლა უკვე ფართოდ გამოვვალთ, ასე ვთქვათ, ფართო მასებში ამ რეფორმით. დეპოზიტების დაზღვევის ფონდი დაფუძნდა ინფორმაცია საინფორმაციო სააგენტო GBC ავრცელებს კერძოდ ფონდის საბჭოს წევრებს შორის ეკონომიკის მინისტრი გიორგი გახარია, ფინანსთა მინისტრი დიმიტრი კუმსიშვილი, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე, GBC-ის სამეთოყურეო საბჭოს თავმჯდომარე გიორგი არველაძე და TBC ჯგუფის წარმომადგენელი არიან. გიორგი არველაძე აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს ფონდის სტრუქტურის ჩამოყალიბება, მას შემდეგ რაც შედგება საბჭოს ხდომა, უკვე დასახავენ საომავლო გეგმებს და შესაბამისად დაიწყებენ მუშაობას. ინფორმაციის დეპოზიტების დაზღვევის სისტემა მომავალ წელს ამოქმედება და 5,000 ლარის ანავრებს დაასრულებს. Silk Road ჯგუფი კომპანია Geosel-ის შესყიდვითაა დაინტერესებული. ამის შესახებ ინფორმაცია Silk Road ჯგუფის სამეთოყურეო საბჭოს წევრმა ალექსო თოფურიამ საქმიან დილას მიაწოდა. კითხვაზე ხომ არ გამოიყენებს კომპანია Silknet-ი ობლიგაციებიდან მიიღებულ 34 მილიონ ლარს Geosel-ის შესაწყიდად. თოფურიამ განაცხადა, რომ ამ თანხით TBC ბანკში არსებული სესხის რეფინანსირება მოხდება. რაც შეეხება Geosel-ს კომპანიის დაინტერესება თოფურიამ დაადასტურა და განაცხადა, რომ ტენდერში გამარჯვების შემთხვევაში გადაწყდება, რომელი რესურსით მოხდება მისი შესყიდვა. შიდა მარშრუტზე მოძრავ სატრანსპორტო საშუალებებს მგზავრთა გადაყვანისთვის შესაძლოა სპეციალური ნებართვები დასჭირდეთ. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო საქმე და ტრანსპორტის სააგენტოში განაცხადეს, როგორც სააგენტოში განმარტავენ, მუშაობა მიმდინარეობს შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტზე, რომლის მიღების შემთხვევაში სანებართვო რეჟიმში მოექცევა ქვეყნის შიდა სამგზავრო რეგულირებული გადაყვანები შესაბამისი გრძელვადიანი სანებართვო პირობებით. კერძოდ სანებართვო პირობებში გათვალისწინებული იქნება ნევრორეგულაციებით განსაზღვრული ძირითადი მოთხოვნები და რომლებიც ადგენს მგზავრის უსაფრთხო და შესაბამისი განრიგის დაცვით გადაყვანის ვალდებულებას. ვისოლმა საბერძნეთის პეტროლიუმთან, საბერძნეთში ენერგეტიკის სფეროში ყველაზე მსხვილ ბიზნეს ჯგუფთან ფრანჩაიზის ხელშეკრულება გააფორმა და საქართველოში ეკოს ავტოგასამართის სადგურების ქსელის განვითარების ექსკლუზიური უფლება მიიღო. პირველი ავტოგასამართის სადგური დღეს გაიხსნა ოფიციალური გახსნის ცერემონიას საბერძნეთის ელჩი საქართველოში და საბერძნეთის პეტროლიუმის წარმომადგენლები დაესწრნენ. ჩვენ გავიარეთ საკმაოდ რთული გზა, არ იყო ადვილი ამ კომპანიის უკან დაბრუნება, მაგრამ თითოეულ ჩვენთანგან ძალიან გვიხარია, რომ ეკოს სრულფასოვნად დაბრუნდა საქართველოში და დღეს უკვე გაიხსნა მთლიანად ეკოს ბრენდირებული ავტოგასამართის სადგური. ჩვენ გვყავს აქ ეკოს და საბერძნეთის პეტროლიუმის წარმომადგენლები, ხელმძღვანელობა. საბერძნეთის პეტროლიუმს აქვს 3 ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა და აქედან 2 არის მსოფლიოში, ალბათ ათეულში შედის თავისი მაღალ ტექნოლოგიური ხაზებითა და ხარისხით. გარემოს დაცვის სამინისტრო ტყის კოდექსის საბოლოო პროექტს დაახლოებით 2 კვირაში გაასაჯაროებს. ამის შესახებ საქმის კურსს სამინისტროს ბიომრავალფეროვნების და სატყეო პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსმა განუცხადა. მისი განმარტებით იგეგმება კიდევ ერთი საჯარო განხილვა, რის შემდეგაც უკვე დოკუმენტის დასამტკიცებლად შესაბამისი სამთავრობო და საპარლამენტო პროცედურები დაიწყება. შეგახსენებთ, რომ კოდექსზე მუშაობა 2013 წელს დაიწყო. დოკუმენტი განსაზღვრავს სატყეო რესურსის მართვისა და გამოყენების ძირითად პრინციპებს და წესებს. კანონ პროექტი დასრულებულია, გადის შიდა კომუნიკაციას მხოლოდ სამინისტროს შიგნითღა, ჩატარებული იყო 100-ზე მეტი განხილვა, მათ შორის მუნიციპალიტეტებში და დაგეგმილია შემოდგომაზე მთავრობაზე გადაგზავნა. ენერგოეფექტურობის შესახებ კანონზე მუშაობა სავარაუდოდ წლის ბოლომდე დაიწყება, როგორც საქმის კურს ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ვალიშვილმა განუცხადა, კანონზე მუშაობა ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან ერთად იგეგმება, რაც შეეხება ენერგოეფექტურობის ეროვნულ სამოქმედო გეგმას. მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, დოკუმენტზე მუშაობა დასრულდა, თუმცა მის განხორციელებას კანონი სჭირდება ენერგოეფექტური პოლიტიკის განხორციელებას და მის რეპორტინგს კი ენერგეტიკის სამინისტრო განახორციელებს.
პროექტი, ასე ვთქვათ, კანონ პროექტის შექმნაში დახმარება აღმოგვიჩინონ, სავარაუდოდ სატენდერო პროცედურები და რაღაც ფორმალური პროცედურები იქნება გასავლელი და ალბათ უკვე წლის ბოლოსთვის იმედი გვაქვს, რომ ამაზე მუშაობას დავიწყებთ. ვადა ჯერჯერობით გვაქვს, როგორც სამშენებლო სექტორში, ანუ ასევე ზოგადად ძირითადად ენერგოეფექტურობრივი კანონმდებლობის მიღებაზე და ვფიქრობთ, რომ ალბათ ის წელი უკვე ნამდვილად ძალიან დატვირთული იქნება ენერგოეფექტურობის მიმართულებით როგორც სამართლებრივ ჭრილში, ასევე კონკრეტული ღონისძიების განხორციელების ჭრილში. დაუბრუნდებით ისევ დღის ერთ-ერთ მთავარ თემას, ლარი დოლარისა და ევროს მიმართ გაუფასურებას განაგრძობს 6 სექტემბრისთვის $1 ამერიკული დოლარის ოფიციალური კურსი 2 ლარი და 59 თეთრი იქნება, ევროს კი 2 ლარი და 96 თეთრი. გივი ადეიშვილი საზოგადოება და ბანკების ანალიტიკოსი გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობის, გივი, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში ჩვენ არ გვაქვს ჯერ ციფრები, მონაცემები, რის საფუძველზე შეგვიძლია თქვა ლოგიკური დასკვნები გამოვიტანოთ იმსჯელოთ, თუმცა მიზეზები რა შეიძლება იყოს იმისა, რომ ლარმა ასე მკვეთრად დაიწყო გაუფასურება და უკვე მივიღეთ, ხვალისთვის მივიღებთ 2.59 ნიშნულს. მოგესალმებით ბექა კიდევ ერთხელ, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ჩვენ არ გვაქვს ციფრები, არ გვაქვს ინვესტიციებზე ინფორმაცია, ასევე ტურიზმიდან რა შემოდინება იყო, თუმცა გვაქვს სურათი ტრენდული, რომ იზრდებოდა მუდმივად ტურისტების რაოდენობა, ასევე ტურიზმიდან შემოსავლების, ფულად გზავნილებშიც ნორმალური სურათი იყო, სამწუხაროდ ინვესტიციებში არ ვიცით, საგარეო ფაქტორებს თუ ავიღებთ ახლა ჩვენ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში, როგორც წესი, არც ევრო არ გაუფასურებულა დოლარის მიმართ, არც აზერბაიჯანული მანათი, ასევე თურქული ლირა გამყარდა მცირედით და რუბლიც სტაბილურია. ანუ საგარეო ფაქტორების წნეხი, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში პრინციპში შეგვიძლია გამოვიწყოთ. ერთი. მეორე, ვთქვათ, ტურისტები არ ვიცით შემოსავლები, მაგრამ ბოლო ციფრები აგვისტოს თვეში მილიონზე მეტი ტურისტი შემოვიდა, ასეთი მაჩვენებლები საერთოდ არ ქონია. ერთ თვეში მილიონზე მეტი ტურისტი. აქედან გამომდინარე, შესაბამისად შემოსავლების ამ კუთხით უნდა იყოს გაზრდილი. გადმორიცხვების კუთხით დადებითი იყო ტენდენცია. მაშინ რა შეიძლება იყოს მიზეზი იმისა, რომ რეალურად დღეს მივიღეთ გაუფასურებულ ლარი, თანაც საკმაოდ მოკლე პერიოდში, ასე ვთქვათ, და ამას დაერთო თუ არა თან ერთგვარი პანიკაც ბაზარზე. ბოლო ინფორმაცია არ ვიცით, მაგრამ სავარაუდოდ იმპორტი გაზრდილი იქნება, ვინაიდან ტურიზმის დასთან ერთად და იგივე თუნდაც ინვესტიციების გამო იმპორტი იზრდება. გარდა ამისა, ჩვენი ორგანიზაცია მაინც ძირითად ფაქტორად იმ პირობებში, როდესაც მსხვილ ტრანზაქციებზე ინფორმაციას არ ვფლობთ სავალუტო ბაზარზე, რა გარიგება მოხდა ამ ბოლო ერთ კვირაში, როდესაც განსაკუთრებით გაუფასურდა ლარი, ხო? და ბოლო ერთი თვის განმავლობაში 4-5%-ით არის გაუფასურებული, მაგრამ ბოლო ერთ კვირაში დაახლოებით 2%-ით არის გაუფასურებული და არ ვფლობთ არც ერთ მსხვილ გარიგებაზე ინფორმაციას. ამიტომ ამ პირობებში ჩვენ ვთვლით, რომ ძირითადი გავლენა იქონია აჟიოტაჟმა, მოგეხსენებათ საქართველოში სეზონური ფაქტორებით ხასიათდება, ზამთრის პერიოდში ლარი უფასურდება, ბოლო 3 წელია, ხოლო გაზაფხული-ზაფხულის პერიოდში მყარდება. შედეგად მოხდა გარკვეულწილად აჟიოტაჟური წნეხი გაცვლით კურსზე, რამაც გამოიწვია, რომ ნახტომისებურად, ესე ვთქვათ, გაუფასურდა ლარი, თუმცა ეს ერთის მხრივ თუ ცუდია, მეორეს მხრივ უნდა იმედი ვიქონიოთ, რომ მომავალში სტაბილურდება ლარი და არ მოხდება შემდგომი გაუფასურება. ნახტომს გულისხმობთ, ასე ვთქვათ. კი ბატონო. ანუ ნაწილობრივ ეს იყო წნეხი, რომელიც შეიქმნა აჟიოტაჟიდან, თუმცა მხოლოდ ეს არ არის განმაპირობებელი, ეს აჟიოტაჟი შეიქმნა იმის გამო, რომ ლარმა მკვეთრი გაუფასურება დაიწყო. კი ბატონო, მოლოდინი ზოგადად ძალიან უმადური თემაა, მოლოდინების გამოთქმა და შეფასებები, მაგრამ მაინც როგორ იქნება მოლოდინი, ზოგადად ეროვნული ბანკის როლი ამ შემთხვევაში რა არის? თქვენ თუ ფიქრობთ, რომ ან ახლა, ან უახლოეს მომავალში საჭირო გახდება ან ეროვნულ ბანკმა უნდა განახორციელოს ინტერვენციები გარკვეული იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, როგორც ჩარშანაკეთებ და ამას დაიჭიროს ვალუტის კურსი. როგორც თქვენ ახსენეთ, ამ ეტაპზე არ ვფლობთ მონაცემებს, რომ ანალიზი გავაკეთოთ ციფრებს, ესე ვთქვათ, თუ რატომ მოხდა ლარის ესეთი გაუფასურება, ჩვენ მომავალში გვეწოდინება ის ფაქტორები, თუ რამაც განაპირობა ამ მდგომარეობამდე, ესე ვთქვათ, გასვლითი კურსის გაუფასურება, თუმცა მოლოდინი ამ ეტაპზე დამოკიდებული იქნება როგორც ეს სხვა ფაქტორებზე და მაინც მოვერიდები პროგნოზირებას, რა იქნება ინვესტიციები, შეაფერხებს თუ არა რეგულაციები ინვესტიციებს და ასე შემდეგ, რაც შეეხება ეროვნული
ეროვნული ბანკის როლს ეროვნულ ბანკს საკმაოდ დიდი როლი უჭირავს. მისი როლი გამოიკვეთება იმაში, რომ მან არ მისცა თავის დროზე ლარ ზედმეტად გამყარების საშუალება, რაც მე ვთვლი, რომ საკმაოდ კარგად მოიქცა, როდესაც ინტერვენციები განახორციელა, თუმცა ეროვნულ ბანკს თუ შეუძლია, რომ ასე ვთქვათ, ლარი ზედმეტი გამყარებისგან დაიცვას, მას ნაკლებად შეუძლია, რომ ესე ვთქვათ, ესე ვთქვათ, გაუფასურებისგან დაიცვას ეროვნული ვალუტა, ვინაიდან მისი საერთაშორისო რეზერვები სასრულია და კი ბატონო, და შეიძლება ზედმეტი აჟიოტაჟით შემოიტანოს ბაზარზე, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ჩარევა არ უნდა მოხდეს, კი ბატონო. პანიკის საფუძველიც არ არსებობს, რა თქმა უნდა, რეალურად დღეს იმისა, რომ მაინც და მაინც უახლოეს მომავალში დაიწყოს ინტერვენციები და დაიჭიროს ლარი. ჩვენ თუ წინა წლებს გადავხედავთ 2015-2016 წლებში, 2015-ში მაგალითად 8%-იანი გაუფასურება იყო აგვისტოდან სექტემბრამდე. 2016-ში 2.35-დან ესე ვთქვათ გაუფასურდა დაახლოებით 2.5-მდე, შემდეგ დასტაბილურდა გაცვლითი კურსი და 2016-ის ბოლოს მოხდა 15%-იანი გაუფასურება, მაგრამ მე ამით იმის თქვა მინდა, რომ ეს არ არის გაუფასურების ის დონე, რომელიც საგანგაშო არის. ჩვენ ყველა ველოდებით, რომ სეზონური ფაქტორის გამო მოხდებოდა გარკვეულწილად გაუფასურება და ამ ყველაფერმა იქონია გავლენა. დიახ. დიდი მადლობა. კი საინტერესო სოციალურ ქსელში საინტერესო სტატუსები იყო დღეს და ისევ შეცურა და ასე შემდეგ. ნახოთ ყოველ შემთხვევაში დავაკვირდეთ მოვლენების განვითარებას. მადლობა საინტერესო აუბრისთვის. გივიადეიშვილი იყო საზოგადოება და ბანკების ანალიტიკოსი საქმის კურსის სტუმარი. განვაგრძობთ გადაცემას სურსათის უნებლობის ახალი ტარიფი ბიზნეს, როგორც უკვე გითხარით, მთავრობა მეფრინველებს ახალ გადასახადს უწესებს. მათ სურსათის ეროვნულ სააგენტოს თითოეულ კათამზე ფორმა 2-ის აღების ნაცვლად 5 თეთრი უნდა გადაუხადონ. ამ გადაწყვეტილებას ბიზნეს სექტორის მხრიდან საკმაოდ უარყოფითი შეფასებები მოჰყვა. ელენე გოგბერაშვილი მუშაობდა თემაზე და მისგან გავიგებთ რით ხსნის სააგენტო მიღებულ გადაწყვეტილებას და რა ცვლილებებს გამოიწვევს ბაზარზე მწარმოებლებისთვის გაზრდილი ხარჯები. 5 თეთრით გაძვირება ერთ საკათამზე ესე გამოიწვევს საერთოდ კილოგრამი ხორცის გაძვირებას დაახლოებით 10 თეთრი. ელგუჯანოვზაძე მისევე როგორც სხვა თათმის მწარმოებლებმა ერთი დღით ადრე გაიგეს, რომ პროდუქციის უვნებლობის სერტიფიკატის აღებისთვის სურსათის ეროვნულ სააგენტოს თითოეულ ქათამზე 5 თეთრი უნდა გადაუხადონ. მუხრანის ქათმის მწარმოებლისთვის ეს თანხა ყოველდღიურად 150 ლარზე მეტია. როგორც ამბობს დღგ-სთან ერთად ეგრეთ წოდებული ფორმა 2-ის 5 თეთრიანი გადასახადი მწარმოებლებს დარგში მუშაობის გაგრძელების საშუალებას აღარ მისცემს. ჩვენ სასაკლოებს რეგისტრაცია გავლილი აქვთ ჩვენ სურსათის სააგენტოს მიერ და მონიჭებული გვაქვს ესე იგი აღიარება. ხურობით ლაპარაკობთ, რომ ესე იგი წილში გვედგანან. არ ვიცი, გადასახადს რასახელი უკვე არ ვიცი. შემდგომ სკილი ვინც არის ამას ალბათ გაცნების მეტი მოუწევს, აი მაგალითად ჩერინას დაახლოებით 1500 ლარი უწევს დღეში გადასახადი, მე მიწევს 100-დან 150 ლარამდე გადასახადი, რომელიც ჩემთვის მიუღებელია. ფერმერებისთვის ფორმა 2-ის დავალდებულება არასწორია. ჩვენ გვაქვს ISO და HACCP სერტიფიკატი, რაში ვიხდით ფულს გაუგებარია. სურსათის ეროვნულ სააგენტოს უნდა გადაუხადოთ 5 თეთრი, ეს დაახლოებით 600.000 ლარია წლიურად. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ახალი გადასახადი მწარმოებლებთან კონსულტაციების გარეშე დაადგინა. ბიზნეს სექტორს მათგან ულტიმატუმის გარდა არც შესაბამისი არგუმენტები მოусმენია. 24 აგვისტოდან სურსათის უნებლობის ახალი ტარიფების ძალაში შესვლამ უკვე გამოიღო შედეგი. მწარმოებლების ნაწილმა ქათმის ხორცზე ფასები გაზარდა. 1 სექტემბრიდან უკვე გავაძლიერეთ დაახლოებით იგივე თანხის გავაძლიერეთ რა თანხსაც დავგვერდა სახელმწიფო. არ გვაქვს ისეთი მარჟა, რომ ჩვენ ეს გადასახადი აიტანოს შემაიწყოს. როდესაც ჩვენ შევაწყვეტეთ სოფლის სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირები, მათ შეგვიძინეს, რომ ეს იყო ასე ვთქვათ ფორს-მაჟორ სიტუაციაში მიღებული გადაწყვეტილება და გადარიანოთ მექანიკას საქმეში მოლაპარაკების მასშტაბთან და გადახედონ არის. ერთი შეხედვით ეს დარგში ჩადებული გადასახადია, მაგრამ ეს არის არაპირდაპირ გადასახადი. ხო ეს გინდა არ გინდა მომხმარებლის ჯიბიდან მიდის ეს ფული და მეფრინველეობის ასოციაციის ხელმძღვანელს მიაჩნია, რომ ახალი გადასახადების დაწესებით დარგისთვის ხელი შეშლა მიზან მიმართულად ხდება. როგორც ზურაბ ბუჩუმბეგაშვილი ამბობს, ამაზე მეტყველებს ისიც, რომ გადაწყვეტილების მიღება ბიზნესთან კონსულტაციების გარეშე მოხდა. ბიზნეს სააგენტოსგან განმარტებები არ მოусმენია. წინა დღეს დარიგდა დადგენილებები და მეორე დღეს იძულებული იყვნენ სასაკლაოს მეპატრონეები ხელი მოეწერათ ან
საერთოდ დაეხურათ ეს სასაკლაოები. არაფრით არ არის გამორიცხული, რომ ხვალანზე კიდე რაღაც ახალი გადასახადი შემოვიდეს დარგის წინააღმდეგ მიმართული და ამ დროს ვიღაცა აპირებს ისევ დარგში რაღაცა ინვესტიციის ჩადებას, რაღაცის გაკეთებას, უბრალოდ ის მაინც ვიცოდეთ, რომ დავხუროთ ეს წარმოებები, გავჩერდეთ, იმიტომ ხვალე შეიძლება კიდე რაღაც კანონი შემოვიდეს ჩვენ საწინააღმდეგო, გავაგრძელოთ მუშაობა და ვაწარმოოთ ქართული პროდუქტი თუ აი ვერ გავიგე რა უნდათ. ასოციაციის ინფორმაციით ყოველწლიურად ქვეყანაში 20,000 ტონა ქათმის ხორცი იწარმოება, რაც დაახლოებით 20 მილიონი ფრთა ქათამია. შესაბამისად, როგორც ფერმერები აცხადებენ, ახალი დაბეგურის პირობებში თითოეული წარმოებული ქათმიდან ქვეყნის ბიუჯეტში სოლიდური თანხა შევა. თავისუფლად და შესაძლებელი გერქვათ სტარტაპი და ამავდროულად იყოთ სტანდარტული კომპანია, მთავარია შეიცვალოს მიდგომა სტარტაპების მიმართ. მაგალითად, ადამიანებმა იცოდნენ, რომ კერძო ბიზნესის დასაწყება და არ არის აუცილებელი კოლოსალური თანხების ინვესტიცია და დაფინანსება თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან. ასე უპასუხა საქმის კურსის კითხვა სტარტაპების დაფინანსებასთან დაკავშირებით ვოლფგანგ ბენეკერმა, რომელიც გერმანულ კოოპერატივს მონაცემებთან დაკავშირებულ საკონსულტაციო მომსახურებას უწევს. როგორია სტარტაპის დაფინანსების მოდელი გერმანიაში და რა რეკომენდაციები აქვს სტარტაპ პანდატას მართველი პარტნიორს ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ვოლფგანგ, მადლობა თქვენი დროისთვის. მოდით მოგვიყევით თქვენი სტარტაპის შესახებ. როდის დაიწყეთ მის შექმნაზე ფიქრი და რა იყო თქვენი ინსპირაცია? ჩვენი სტარტაპი ძირითადად მონაცემთა ანალიზზე და ზოგადად მონაცემებთან დაკავშირებულ საკითხებზე მუშაობს. პირადად მე სხვადასხვა სტარტაპებისთვის მიმუშავია ცხოვრების განმავლობაში. ერთ-ერთ კომპანიაში მუშაობის დროს აც უკვე ჩემი პარტნიორი მარკო გავიცანი და ფაქტობრივად ორივეს ერთდროულად დაგვებადა იდეა შეგვექმნა რაიმე ჩვენი საკუთარი ბიზნესი და დამოუკიდებლად გვემუშავა მონაცემთა ანალიზზე. ეს ყველაფერი დაახლოებით 2 წლის წინ ხდებოდა, თუმცა გარკვეული დრო დაგვჭირდა კომპანიის სრულად ჩამოყალიბებისთვის, რაც შეეხება ჩვენს საქმიანობას. გერმანულ კოოპერატივებს უწევთ მონაცემებთან დაკავშირებულ საკონსულტაციო მომსახურებას. ამ 2 წლის განმავლობაში ყველაზე მთავარი, რაზეც მუშაობ და რაზეც ვართ ორიენტირებულები, ეს არის პროფესიონალი გუნდის ჩამოყალიბება, რომელშიც თითოეული წევრი ინდივიდუალურად კვალიფიცირებული იქნება ვიწრო მიმართულებით, მაგალითად, ბიზნესის მონაცემთა კვლევა, შემდეგ ამ მონაცემთა აღრიცხვა და ასე შემდეგ. რას ფიქრობთ ზოგადად სტარტაპის იდეაზე და მის დანიშნულებაზე? ალბათ აქ უფრო მნიშვნელოვანია თუ როგორ განსაზღვრავთ სტარტაპს, რაც დამერწმუნეთ არც ისე მარტივი საქმეა. მაგალითად, ადამიანთა უმრავლესობა ჩვენს კომპანიას როგორც სტარტაპს ისე აღიქვამს, თუმცა ჩვენ ჯერ კიდევ ვერ ჩამოყალიბებულ ვართ სტარტაპი ჭეშმარიტი გაგებით თუ არა. ალბათ ეს იმიტომ, რომ დაფინანსება ჩვენ არასოდეს მიგვიღია. საქმე ისაა, რომ ჩვენ თავიდანვე გადაწყვეტილი გქონდა დარჩენილიყავით დამოუკიდებლად და არავისებ ყოფილიყავით დამოკიდებულები. თუნდაც მეწილეზე, რომელიც ადრე თუ გვიან თავის წილს მოითხოვს. მნიშვნელოვანია ის ფაქტორიც, რომ არავის კარნახი არ გვინდოდა ვალდებულებებიდან გამომდინარე. ჩვენ იმ თანხის სრულად რეინვესტირებას ვახორციელებთ, რასაც გამოვიმუშავებთ. ზოგადად მე მივესალმები კომბინირებულ დეფინიციას, ანუ ჩემი აზრით თავისუფლად არის შესაძლებელი გერქვათ სტარტაპი და ამავდროულად იყოთ სტანდარტული კომპანია. მთავარია შეიცვალოს გაგება და მიდგომა სტარტაპების მიმართ, მაგალითად ადამიანებმა იცოდნენ, რომ პირადი ბიზნესის დასაწყება და არ არის აუცილებელი კოლოსალური თანხების ინვესტიცია და დაფინანსება თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან. მთავარია სწორად დაგეგმა და მოთმინება. ანუ შესაძლებელია რომ ნებისმიერი სტარტაპი დაფინანსების გარეშე ჩამოყალიბდეს, თუ მნიშვნელობა აქვს რა მიმართულებით აპირებს სტარტაპი მუშაობას? რასაკვირველი არის ასეთი ბიზნეს მოდელები, რომლებიც ხადია საჭიროებენ ფინანსურ დახმარებას და ინვესტირებას მათში. რაც შეგვეხება ჩვენ აქ უფრო ქათმის და კვერცხის სიტუაცია იყო. ჩვენ გვინდოდა რომ ჯერ აგვემუშავებინა სტარტაპი მიზერული თანხები და შემდეგ მიგვეღო მსხვილი დაფინანსება სხვადასხვა ორგანიზაციებიდან. ეს ნამდვილად იყო გამოწვევა, თუმცა ჩვენ თავი გავართვით და ვთვლით, რომ ეს არის ჩვენი წარმატება. სწორედ ამ წარმატებისა და გამოწვევების შესახებ ვისაუბრეთ დღევანდელ შეხვედრაზე ტექნოპარკში და მიმოვიხილეთ სხვადასხვა ბიზნეს მოდელები. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურეთ და იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.